ახალი საპროტესტო ტალღა აჭარის მთავრობის სახლთან. Საერთო პრობლემებმა და ხელისუფლების უყურადღებობამ რამდენიმე სოციალური კატეგორია გააერთიანა. Იპოთეკითა და ავტობანის მშენებლობის შედეგად დაზარალებულები, ოცნების ქალაქში მცხოვრებლები და თვითდასაქმებულები თორნიკე რიჟვაძესთან შეხვედრას უშედეგოდ ითხოვდნენ. Აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს დღეს კიდევ ერთი აქცია მოუწყეს. Ადმინისტრაციულ შენობასთან სხვადასხვა კატეგორიის და პრობლემის მქონე ადამიანები უფლებამოსილთან ერთად შეიკრიბნენ. Მთავარი მოთხოვნა ჟურნალისტების თანდასწრებით თორნიკე რიჟვაძესთან შეხვედრა იყო. Თანხმობა მიიღეს, თუმცა კამერების გარეშე. Სწორედ ამიტომ შეხვედრა არ შედგა. Მოსახლეობამ არ მოისურვა ინდივიდუალურად აი ესე ოთხი კაცით შეხვედრა და გასაუბრება. Ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილება არის ძალიან ცუდი. Მე ვერ წარმომიდგენია, რა პრობლემას ქმნიდა, ვერც გაგვცეთ პასუხი, რატომ არ შეიძლება რომ დაესწროს მედია შეხვედრას, ანუ საჯარო შეხვედრას. Თქვენთვის ამ კითხვაზე პასუხი ვერ მივიღეთ და ამიტომაც ალბათ ხელისუფლება მიიცოდა, რომ ჩვენ ალბათ მედიის გარეშე არ შევიდოდით და მასაც არ ქონდა პასუხები და არ მოისურვა შეხვედრა. Акциз монацილეთა შორის იყვნენ ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქში მცხოვრებლები. Მათ აინტერესებდათ პასუხი კითხვაზე, რა ბედიელით იმათ, რომლებაც არიციან, მიიღებენ თუ არა ბინებს ახალ корпуსებში. ასეთი სულ 1700 ოჯახია. 582 ოჯახის გარდა დღემდე არ გვაქვს ინფორმაცია რა ბედიელის დანარჩენ ოჯახებს. ჩვენი თხოვნა 1740 ოჯახში გაკეთდეს ხელშეკრულება საგარანტიო, რითაც გვეწოდინება მეორე ეტაპრო აშენებ თუ ამბობენ სიტყვიერად მესამე ეტაპს, ესე იგი იმედი ექნება ადამიანს, რომ ან მეორე ეტაპს მოყვება, ან მესამეს. ან ახლა ვისაც რომ სამი ბინა აქვს გაქირავებული, ალბათ იმასაც თავის სათანადო ხელშეკრულებას გაუფორმებენ. ადამიანები არიან, აი როგორიც უიმედო განწყობაში, მთელი დღე უყურებ შენებლობას და იმედი არ გაქვს, რომ ან მოგიწევს, ან არა. Აჭარის მთავრობის ადმინისტრაციულ შენობასთან გამართული აქციის მონაწილეებს შორის იყვნენ ის ადამიანებიც, რომლებსაც მათივე მტკიცებით ბათუმი-ქობულეთის შემოვლითი გზის მშენებლობამ ზიანი მიაყენა. Ამბობენ, რომ მათ კომპენსაცია არ მიუღიათ. ჩვენ უკვე ერთი თვის ვადაში უნდა ჩვენი პრობლემები უნდა მოგვარებულიყო, მაგრამ გავიდა უკვე სამი თვე, ახლა ჩემ მესადაც ქირაში ვარ გასული ეს ჩემი ხაზეიკა უკვე დღეს ხვალიდან უკვე მეუბნება რომ დამით მე ჩემი საცხოვრებელ ფალ შენი დრო ამოიწურა, მაგრამ ჩემი პრობლემები არ მოგვარებულა. Თურქეთში გადასვლის უფლების მიღების მოთხოვნით მივიდნენ აქციაზე ის თვითდასაქმებული ადამიანები, რომლებიც სამუშაოდ მეზობელ სახელმწიფოსთან საზღვარს ყოველდღიურად კვეთდნენ. Სურდათ აეხსნათ მთავრობის თავმჯდომარისთვის, რომ ერთჯერადად მიღებული კომპენსაციით მთელი წელი თავი ვერ გააქვთ. ბართულ მუშევრები ერთი წელიწადია, არანაირი ერთჯერადი დახმარების მეტი არანაირი დახმარება ჩვენ არ მიგვიღია. ოფიციალურად 11 თებერვლიდან თურქები ხსნიან საზღვარს საქართველოზე და ჩვენც ვითხოვთ, რომ გახსნას საქართველოს თურქეთი და წავიდეთ ჩვენ სამსახურებში. არაფერი მაგათი არ გვინდა და არ გვაინტერესებს. Акციას შეუერთდნენ ისინიც, რომლებმაც პანდემიის დროს საბანკო ვალდებულებები გადაავადეს და საბოლოოდ კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. პანდემიის პერიოდში ძალიან მოიმატა დაზარალებულთა რიცხვმას, დაზარალებულთა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომ ჩატარდა მორიგეა ფიორა გადაავადებებს, სესხების გადაავადებებთან დაკავშირებით, გაუძვირეს იმ დონეზე გაუძვირეს ხალხს სესხები, რომ უკვე შემოსავალი უნდა რომ დარჩნენ, შემოსავალი არ აქვს, არანაირ შემთხვევაში არ შეუძლიათ რომ ეს სესხები დაფარონ. ისე გამოდის რომ ერთ წილზე, აი მაგალითად ერთ მაგალითს მოგიყვანთ, ადამიანს 30000 ლარიან სესხზე დაემატა 12000 ლარი 6 თვის განმავლობაში ამ გადავადების პერიოდში, რომელიც 1 წლის განმავლობაში უნდა ეხადოს მარტო ბანკის სასარგებლო პროცენტები და არანაირ ძილს არ აკდება. საპროტესტო აქცია 2 საათში დასრულდა, თუმცა ყველამ ერთხმად თორნიკე რიჟვაძეს დაუტოვა პირობა, რომ გაცილებით მასშტაბური საპროტესტო აქციით აქ 15 თებერვალს დაბრუნდებიან.